გამარჯობა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, ისევ ბარსელონას ფორმით ვარ, ოღონდ უკვე სხვა ფორმა ჩავიცვი. წარმატებული გამოდგა პირველი თამაში ახალ Spotify Camp Nou-ზე. 4-0 მოუგეთ ბილბაოს ატლეტიკს. და ვარ ესე ბედნიერი რა, ალექსანდრემაც მოიგო თოფურიან პირველი, თავის უკვე რიგით მეორე ბრძოლა UFC-ში და მოკლედ ყველაფერი კარგად მიდის რა. და მოკლედ დღეს ვართ Skin Club, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. წინა ვიდეოში გემახსოვრებათ, რომ დავაპგრეიდე ესეთი Ruby Factory New M9 Bayonet-ი $11,000 ღირს და დღეს ვნახოთ რას ვთქვათ ამ $1000-ით. ასაშინო ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 12% ზემოდან, გაიზარდა დიახ პროცენტულობა, ვინც არ იცით Skin Club-ზე, ასე რომ დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწეთ აუცილებლად და შეგვიძლია უკვე შევუდგეთ და გავხსნათ кейსები. მოდი 90 ლეველის кейს გავხსნი. ნახოთ რას დააგდებს. Factory New. დავაი. აბიცი ვირიანი მინდა. Lady Luck დავაი გავხსნათ რა, მაგრამ ეს საუკუნეა. აი ძველი კი ღირს Lady Luck. ოხ, როგორი ლაკი იქნება. არა ლაკი, არა. $90. თლად ლაკი ვერ გამოდგა Lady, მაგრამ Gimme Tonight თუ იქნება ვაფშე უკეთესი. მოდი აბა ორი ცალი გალაკი кейსი. ეს დანელა გვაქვს. ხო, აქ 30-ზე რო ავალ აუცილებლად იქნება მარტო ამის ვიდეო და ვნახოთ ამ ქულებით რას ვიზავთ. აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ საამაყო. აბა ერთი ეს გავხსნათ სამი ცალი. ეს кейსი, რავი, 10 თუ $9-დან უკვე აჰა $25-ზე ავიდა. ვითარდება რა ეს кейსი. მაგრამ რამდენად დროპი, აი, მანდ უკვე არ ვიცი. მაგრამ პროფიტი გქონდა. სტილ სამურაი გავხსნათ აბა ერთ ცალი. და ჯუჯუცუ მინდა. დიდი ხანი ჯუჯუცუთი არ დაგვიწყია ზოგადად და არ გაგვიხსნია ჯუჯუცუ. ხო. ეს რა არის? $18 მხოლოდ და მხოლოდ. აჰა. აბა. ჯუჯუცუ. მოდი ორი, არა, მოდი ერთი გავხსნათ. ერთ ცალიც გვეყოფა ჯუჯუცუ. აუ, რა საშინელება დაგვიგდო. რა ღირს ეს? ესე ცუდი დროპი მეგონი ჯუჯუცუში ჯერ არ ქონია. ძალიან ბანძი დროპი იყო. კაი, მოდი აბა ორი ცალი ეს. რაღაც ეს სიტუაცია არ მოწონს დროპებთან დაკავშირებით დღეს. ძალიან ეს რა არის? New აწერია თან NS. Easy for NS NS NS. ეგ кейსია? აა, ვიცოდი აბა ამას 73%. ასე იგი. ეს кейსი მე აღარ გიხსნება, 73% გქონია დამბლები, მატყუარები. ბიჭო, ამას ჰიტა წერია, ანუ გაჰიტეო რა, აჰა, ოც ცალს გაუჰიტო. ნახოთ რა სიზმრს. უზის დამიგდებს, ეხლა ნახეთ, ერთი უზი, მეორე უზი აგერ. დამბალი. $352-ით რა ვქნათ ხალხო? დოპლერ ფაითი. და მაგის გვერდზე რო არის ერთი кейსი, ეგ ხო არ მივახსნა. რას ფიქრობთ? რას გეკითხებით? ამას არ ვიცი, მაგრამ თემუ დამიგდო. დამპალი თემუ. აი, მაგ ეს кейსი სხვა შორის ძალიან დიდი ხანი არ გამიხსენა. თან გვაქვს ფული და მივახსნა. რაღაცებს გიყრის. ნახოთ აბა, რა ღირს ეს кейსი? $257. დავაი მაგისზე ცოტა. რამე კარგი დამიგდე, რამე კარგი დამიგდე, გთხოვ, აუ, ექსკლუზივი დამიგდე. რა ის Wildfire Field Tested ბიჭო -200 დოლარში. 12 10 9 8. 7 4. რა ვიცი, რამე დაგეგდო რო. აგერ მედუზადებს 2020 დოლარიანი დაგეგდო, დამპალი. 17 დოლარი დაგვრჩა. და მთლად საამაყო სიტუაცია არ გვაქვს და მე დაჟე ვიცი რა უნდა ვქნა, რაც დავყარე მაგით. უნდა გავრისკო, მაგრამ თუ არ გარისკე ზოგადად შამპანიურსაც ვერ დალევ. ეგერეა რა. კაი, რამდენი გვაქვს აბა ნახოთ. ჩვენ აი ამ кейსებში დავაგდეთ მხოლოდ 369 დოლარი. ძალიან ცუდია. ესე ცოტა მე მგონი ძალიან დიდი ხანი არ დაგვიგდია. ჩვენ სიტყვაზე ეს რო გვაქციოთ 2000 დოლარად. რამდენი პროცენტია? 16, არა. ეს უაზრობა შეგვეთრება არ გვინდა. 2x არის ესე და მოდი просто ნახოთ რა რას ვიღებთ. თუ შვებით ესე ვქნათ, ჯობია ვიდრე ისე, მაგრამ არა. წავაგეთ. ო, არ გაგვიმართლა. არ მომეწონა ეს ამბავი. კაი, წამოერთი ორი უფროსი кейსი გავხსნათ, აბა 80-70 ლეველის. გამიტყდა ეხლა. გაჩერდი ამაზე რა, რაღაც ეს 7 დოლარი. მოდი ეს შევინახოთ და აქეთ გავხსნათ ეს. ეხლა ეს რო დავალოთ. არა, გეფენი დააგდო. ეხლა შევდივართ upgrade-ში, ამ ორ ცელს ვდებთ, 20x ვუთითებთ. რენდომად ესე ვიწევთ უბრალოდ რა, როგორც შეიწევდა და უშვებთ. კინახამ დავაგდეთ, აი ოდნავ კიდე რომ ჩამომეწია, დავაგდებდი. ხალხო, ფიქემები გვაქვს. შეგიძლიათ გადახვიდეთ, გაიაროთ Steam-ით ავტორიზაცია და გააკეთოთ ფიქემები, თქვენი პრედიქშენები და მოიგოთ სკინები, ქულები და გამოიტანოთ, რავი. აღწერაში ლინკი არ იქნება, მაგრამ შეგიძლიათ ეგ გადახვიდეთ და ნახოთ. აი დაალექთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. აი ესეთი ცუდი ოფენინგი გქონდა დღეს, არ ვარ კმაყოფილი, მაგრამ რას ვიზავთ ხდება ხოლმე. დაალექთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგესხათ 12%, აგერ არის ჩასარიცხი მეთოდები, სკინით რო ჩარიცხოთ, ეგრევე დაგიჯდებათ, 8 დღე არ გიწევთ დებოზიტის დროს და ანუ ბარათით, PayPal-ით, Binance-ით, კრიპტოთით და ყველაფრით შეგიძლიათ დადებოზიტება. მე დღეს დავიმშვიდობთ, მომავალ ვიდეომდე პაკა.